ალბათ თქვენ რომ მოხვდით და ეს დრო დაგვიქმეთ. მე შევეცდები რომ რაღაცნაირად ფიქრში ჩაგაგდოს და არ მიყვარს ეს ტერმინი, ეს მე არ მეკუთვნის ეს ტერმინი, ეს არის მერაბ მამარდაშვილის ტერმინი და ესეთი ფიქრში ჩავარდნა არის პირდაპირ ისეთი პროცესი, როდესაც რაღაცა საფიქროს გაგატანს. გურამ დოჩანაშვილს აქვს ესეთი კარგი ფრაზა, რომ ძილის წინ არის წამი, როდესაც ყველა ადამიანმა იცისო და აი თუ კი ძილის წინ გაყვებათ რაღაცა საფიქრალი და იქ სადღაც იდუმალ სამყაროში ამეებს ამოხსნით, ალბათ ჩავთვლი რომ რაღაცა წარმატებას, ესე იგი მიმიღწევია და რაღაცა კარგი კეთილი გავიკეთებია. იდეაში მინდა რაღაცა ესეთი ახსარებით იმით დავიწყო, რა ქვია, შესავლით, რომ როდესაც მთხოვეს რომ ესეთი ლიტერატურული ნაწარმოები გამერჩია, თვითონ ჩემთვის არ არის კომფორტული ეს ფორმატი, იმიტომ რომ მე არ ვთვლი ჩემ თავს არც ლიტერატურას ვცოდნეთ, განსაკუთრებით მე მაქვს ნანახი ბევრი იმდენად კარგი პროფესიონალი, რომელიც ლიტერატურულ ნაწარმოებებს არჩევს, რომ ვიცი რას ნიშნავს კარგად გაარჩიო ლიტერატურული ნაწარმოები და მე თვითონ ვთვლი რომ თვითონ ლიტერატურასთან შორსა ვარ. ყოველ შემთხვევაში ამის წინაპირობა არის ძალიან სუბიექტური რამ. ვკითხულობ ძალიან ნელა და ბავშვობაში ესე იგი იმის გამო რომ ნელა ვკითხულობდი, ეგ ვახტებოდი ხოლმე რაღაცა ბუნების აღწერებს ხოლმე და ამან მიმიყვანა იქამდე რომ ბოლოს გადავედი და ფილოსოფიები ვიკითხე ხოლმე და ფილოსოფიაში ისეთი გამოწურული და ისეთი ჩაზიპულად არის აზრები მოცემული და ჩემთვის უფრო ახლობელი არის რომ საზრისებზე ვიფიქრო პირდაპირ წტომაში და ასე ვთქვათ ნაკლები, ანუ ფორმას ნაკლები ყურადღება მივაქციო და შინაარსზე გავაკეთო კონცენტრაცია. თუმცა ის თემა, რომელიც დღეს არის და ალბათ ისეთნაირად ავაწყობთ რეალურად სამი შეხვედრა მომიწევს ამ ციკლში, რომ რაღაცნაირად ბმა იქნება ერთი მეორესთან ეს თემები. მე შევეცდები რომ ისეთნაირად წარმოვადგინო ეს რაღაცა პაწუწკუნტელა ნაწარმოები, რომელიც დღეს უნდა გავარჩიოთ, ესეთი ძალიან თავისი ფორმით ძალიან აღმოსავლური იაპონური ესთეტიკით სავსე, დამაფიქრებელი, ცოტათი რელსიდან ამომგდები, არასტანდარტული რომ ამაში რაღაცა უფრო დიდი სურათი ვიპოვოთ. მე ალბათ ვერ ვივარგებ ვერც იმის მკვლევარად, რომ აკუტაგავას იქ რაღაცა ფსიქოტიპის რაღაცა დავახასიათო, ალბათ ვილაპარაკებ იმასაც თქვენ უკვე იცით იმ სტანდარტულ რაღაცა ელემენტებს, რომელიც მას ცხოვრებაში გააჩნდა, როგორც პრობლემები. აქ იგულისხმება ის, რომ მისი დედა იყო, ასე ვთქვათ, შიზოფრენიის დიაგნოზით გარდაიცვალა და შემდეგ მას ყოველთვის თან ყვებოდა მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს რაღაცა აზრი, რომ ისიც მოხდებოდა საგიჟეთში ერთ დღეს აკუტაგავა ამთავრებს თავის ცხოვრებას ტრაგიკულად და აი ეს ხაზი ფაქტურად ძალიან ბევრჯერ მივადგებით ამ ხაზს. ერთი გადაცემა ვნახე, სხვა შესახებ, როდესაც ვემზადებოდი მე თვითონაც ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც ამბობდა, რომ აკუტაგავას თვითონ გააჩნდა ძალიან ჰოროსკოპითაც კი ძალიან ესეთი საინტერესო მოცემულობა ჰქონდა. იგი იყო დაბადებულიო დრაკონის წელიწადსო, დრაკონის თვეში და დრაკონის დღესო და ეს დრაკონიო იაპონურ სიმბოლიკაში არის ძალიან განსაკუთრებული რამ, მან კარგად იცის რა ხდება ჯოჯოხეთში, მან კარგად იცის ქვეცნობიერში რა ხდება, რა ელემენტები არის იქ, მაგრამ დრაკონს აქვს ერთი პრობლემა, მას არ აქვს ფრთები და საბოლოო ჯამში იგი ღმერთთან ვერ მიდის. ანუ აღმოსავლურ კონტექსტში იგულისხმება ესეთი რაღაცა, ეს არა მარტო აღმოსავლური, დასავლურიც არის, იდეაში ფსიქოანალიზშიც კი არის ესეთი მომენტი, მაგრამ იგულისხმება, რომ შენ ჯერ ქვეცნობიერში უნდა ჩახვიდე, ჯერ იმ ჯურღმულებში უნდა ჩახვიდე, იქ უნდა ნახო ამოხსნა და ფაქტურად ჯოჯოხეთის მერე მოდის სამოთხე და ღმერთთან შეხვედრა. აი დრაკონი არის ის, რომელიც ნახევარ, ასე ვთქვათ, გზას თითქოს და ადვილად გადიცოდა, მაგრამ რაღაცა ბოლო აკორდის აღება თითქოს და უჭირსო. მაგრამ ეს არის, ასე ვთქვათ, ზოგადი მონახაზი, მე მინდა უბრალოდ ეს მოვინიშნოთ იმდენად, რამდენადაც თითქოს და აკუტაგავას ასე ვთქვათ აზროვნებაში ეს მიყვება წითელი ხაზივით, რომ მისი ბოლო არის საგიჟეთი. მაგრამ ამას დაუბრუნდებით ჩვენ, იმიტომ რომ მინდა ძალიან შორიდან დავიწყო, ეს ფილოსოფიური კონტექსტიდან მინდა დავიწყო და საბოლოო ჯამში იმედი მაქვს, რომ ეს ფილოსოფიური კონტექსტი პირდაპირ მოგცემს ხელში იმ გასაღებს, რომელიც სულ სხვანაირად დაგვანახებს ამ ნაწარმოებს, ამ ყოველ შემთხვევაში ახსნის იმას, თუ რა ხდება, ან ზოგად რუქას შემოგთავაზე, თუ სად შეგვიძლია პოზიციონირება გავუკეთოთ აი ამ რაღაცა პაწუწკუნტელა ერთ ნაწარმოებს, რომელიც არ ვიცი, შეძრა მსოფლიო იმდენად პოპულარული არის, რომ აგერ ჩვენ სად იაპონია, სად საქართველო, მაგრამ ვზივართ აგერ საბურთალოზე და ვარჩევთ ახლა ამ რაღაცა ერთ პატარა ნაწარმოებს. რატომ და რა ხდება ამის ასეთი? დავიწყებ ძალიან შორიდან. დავიწყებ იმ კითხვიდან, რომელიც კაცობრიობას აწუხებს და ფილოსოფოსები თვლიან, რომ
ამ კითხვაზე უფრო ძირეული კითხვა არ არსებობს. ამის თაობაზე ბევრჯერ მომიწია საუბარი და მიყვარს ეს თემა, იმიტომ რომ ბევრ რამეს ხსნის, ბევრ რამეს ალაგებს და ალბათ შევეცდები რომ სწორედ აი ამ ლიტერატურულ ნაწარმოებსაც მიუსადაგო. ეს ძირეული კითხვა ჟღერს ესეთნაირად, ეს ჩემი მოგონილი არ არის, მე უბრალოდ ვაჟღერებ ამ კითხვას. რომ ოთახში არის ორი კაცი და ერთი მაგიდა და კითხვა ამ მდგომარეობს ეს თამაში, რომ რამდენი მაგიდა არის ოთახში. ეს არ არის სიტყვების თამაში, ეს არ არის ეზოში ჩასული ბავშვების, ასე ვთქვათ, რაღაცა სათამაშო კითხვა, ეს არის ღრმა ფილოსოფიური კითხვა. ფილოსოფოსები თვლიან, რომ ამაზე უფრო დიდი კითხვა არ დაბადებულა, ესე იგი, კაცობრიობაში. არც ის, ვინ ვართ, არც ის, სიცოცხლემდე სად ვიყავით, არც ის, სად ვიქნებით, არც ის სამყარო როგორ დაიბადა და რა იქნება სამყაროს დასასრულის მერე, არამედ აი ეს კითხვა არის ყველაზე ძირეული, რომ ესე იგი, ოთახში არის ორი კაცი და ერთი მაგიდა, კითხვა რამდენი მაგიდა არის ოთახში. არ დავიწყებ ახლა გამოკითხვას და არ დავიწყებ სპეკულაციას ამეთი და რაღაცა ხელოვნურად სიტუაციის დაძაბას. გადავალ პირდაპირ საქმეზე, რომ სამი ვალიდური პასუხი მოისაზრება ამასთან მიმართებაში. ერთი პასუხი, რომელიც ამბობს, რომ ეს არის, აქ არის ერთი მაგიდა და ძალიან მარტივად. რატომ ერთი მაგიდა? კაცო, შენ თვითონ არა თქვი, რომ ერთი მაგიდა და ორი კაცი არისო და დამანებე თავი. ამას ესე იგი ფილოსოფოსები ეძახიან ნაივურ რეალობას. აი, როგორც იმ ნაივურ კონტექსტში, როგორც არის რეალობა მოცემული, ეგ არის და დამანებე თავი. მეორე არის გაცილებით უფრო საინტერესო, ეს არის კონტექსტი, რომელიც ამბობს, რომ აქ არის ორი მაგიდა. რატომ ორი მაგიდა? თქვენ რა სიტყვით? იმიტომ რომ ორი ადამიანი არის, რა თქმა უნდა, ორი ადამიანი არის და ორი ადამიანი და ერთი მაგიდა ნიშნავს, რომ კაცმა არ იცის მაგიდა რა არის. და ხო არის ეს მაგიდა თქვენგან ამნაირი და ჩემგან ამნაირი, ხო? აი თქვენგან არ ვიცი ახლა ამ მაგიდაზე ჩანს თუ არა, რომ ამ მაგიდას მეორე უფრო დახრილი მეორე სიბრტყე აქვს. შეიძლება თქვენ გულწრფელად თქვა, რომ არა კაცო, ჩემგან ეს ერთი შუშის რაღაცა სიბრტყე აქვს ზემოდან და მე კიდევ ვიტყვი, რომ არა, ჩემგან ორი ჩანს და შეგვიძლია, რა ვიცი, მე დავცხოთ ერთმანეთს სერიოზულად და სამკვდრო სასიცოცხლოსაც კი გავიმეტოთ ერთმანეთი, იმიტომ რომ ჩვენი აღქმა ამ ერთი რეალობის მიმართ იქნება განსხვავებული. მაგრამ პასუხში რომ აქ არის ორი მაგიდა, იგულისხმება რომ სამყაროში არ არის ობიექტური რეალობა. რომ არის შენი აღქმული მაგიდა, არის ჩემი აღქმული მაგიდა და დასმი წერტილი მანდ. ობიექტურად მესამე მაგიდა, რომელსაც ქვია მაგიდა თავისთავადი, ესეც ჩემი ტერმინი არ არის, ეს არის კანტის ტერმინი, რომელიც ამასვენს იგი ვეშსიბე ესე ჟარგონით ყურში მაქვს ეს რაღაცა, რომ აი ნივთი თავისთავადი, ეს არის რაღაცა კიდე, რომელიც ამბობს, რომ ობიექტურობა არსებობს. მაგრამ ვინ იცის ეს ობიექტურობა რა არის? ანუ მე მინდა დავაპირისპირო აი ეს ორი მსოფლმხედველობა. მსოფლმხედველობა, რომელიც ამბობს, რომ ობიექტურობა არ არსებობს, არის შენი აღქმა და არის ჩემი აღქმა და თუ ჩვენ აღქმებში ესე იგი ვეჯახებით ერთმანეთს, მოდი გავავლოთ ხაზი და ვთქვათ, რომ აი ამის იქითკენ იყოს თქვენ როგორც გინდათ. ამის აქეთკენ იყოს მე როგორც მინდა და ხაზი არ გადავყვეთოთ. ეს არის ტრანზაქცია, ეს არის კონტრაქტი, სოციო-კონტრაქტი ერთმანეთს შორის, რომელიც ვერ ვთანხმდებით იმაზე თუ რა არის ობიექტურობა, მაგრამ ვთანხმდებით რა არის ქცევა, სწორი ქცევა და მოვიყვანთ პოლიციას, რომელსაც თქვენც გადაუხდით ფულს, მეც გადაუხდით ფულს და ჩვენ მეტყვით, რომ მოდი პოლიციამ განსაჯოს ის რა არის მართალი. მაგრამ არის მეორე ხედვა, რომელიც ამბობს ეს რაღაცას, რომ რაც არ უნდა გეგონოს შენ და რაც არ უნდა მეგონოს მე, ობიექტურობა ხო ობიექტურობა არის. ეს მაგიდა, სანამ ამ ოთახში შემოვიდოდი, ხო იდგა. მე რო ამ ოთახიდან გავალ, ხო იდგმება. უჩემოთ მაგიდა არსებობს თუ არ არსებობს. ხო? და ვიღაცა ძალიან ბევრი ფილოსოფოსები ამბობენ, რომ არც ვიცი, ვერ იტყვი უშენოთ ეს არსებობს თუ არ არსებობს. ამის მთქმელი არ არსებობს, რომელიც იტყვის, რომ უჩემოთ ეს არსებობს თუ არ არსებობს. დავძაბე სიტუაცია. ხო? ანუ ესე იგი ცხვირი მივადეთ უკვე პრობლემას. ერთის მხრივ გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ რა სისულელეა, რომ ვთქვათ, რომ ობიექტურობა არ არსებობს. ვინ ვარ მე, რომ ეხლა მე ვთქვა, რომ რახან მე ვხედავ, ამიტომ სამყარო არსებობს. ხა შევატრიალებ და არასწორ კონტექსტში ვიხარ, მაგრამ ვაზროვნებ, ესე იგი ვარსებობ, შემიძლია ესეთნაირადაც კი ავაჟღერო. რეალურად ეს სხვანაირად არის ჩაფიქრებული, მაგრამ აი თუ არ ვაზროვნებ და არ არსებობს. და მეორე ხედვა არის ეგეთი რაღაცა, რომ ობიექტურობა არსებობს და ვინ ხარ შენ? ვინ მიგდი ხარ შენ?
მე სამყაროს არ აინტერესებს შენი აზრი აი ამ მაგიდაზე. ეს მაგიდა თავისთავად მოცემული არის. და შენ ხარ ვიღაცა, რომელმაც აი არ ვიცი მე, ისიც ნაკლებად საინტერესო არის შენ გაიგებ თუ არა ახლა ამ მაგიდას. თუ გაიგებ, კარგია შენთვის, თორე სამყაროს არაფერი დააკლდება და მოემატება იმითი, თუ კი შენ ამას გაიგებ თუ ვერ გაიგებ. მაგრამ აქ იბადება ერთი კითხვა. ორივე მხარეს გვაქვს კრიზისი. ეს არის ფუნდამენტური კრიზისი აზროვნებაში. და მე შემიძლია გითხრათ, რომ მთელი სპექტრი ადამიანებისა, რომელიც ამოიგდებს თავის თავს იმ უპასუხისმგებლობისაგან, რომ იტყვის, რომ აქ არის მარტო ერთი მაგიდა და დამანებე თავი, იმიტომ რომ უპასუხისმგებლობას ვეძახი იმას, რომ შენ არც კი მიყავს შენი თავი ამ ფიქრში ჩაგდებამდე. მაგრამ თუ კი ფიქრში ჩაიგდებს შენ თავს, მაშინ ამოერჩიო ახლა აქედან 2-ია თუ 3-ია. რომ თქვა, რომ 2-ია, გამოდის, რომ ლამის შენ ხარ სამყაროს ცენტრი. ჩემ საქმეში თუ არის, ესე იგი არსებობს. მე თუ არ ვარსებობ, მაშინ არავინ არ არის, ხო? ცოტა ის მახსენდება, კენ რობინსონის TED Talk-ი მახსენდება, ეს ვიღაცა კაცო მაიკაზე ეწერა ეს რაღაცაო, რომ კაცი რო ტყეში შედისო, თავის აზრებს რო ახმოვანებს და არც ერთ ქალს რომ ყურში არ ესმისო, მაინც მტყუანი არისო? ხო, ანუ აი თუ კი ეს არის მარტო ჩემი აღქმა და მორჩა, აი ესი არსებობს და შენ რო ავშენებურად ხედავ, შენი სამყარო აქვს და ამ სამყაროებს შორის თითქოს და თანაკვეთაც არ არის. მაგრამ რომ თქვა, რომ ობიექტურობა არსებობს, მომენტალურად იბადება კითხვა, რომ ვინ ამბობს ამას? ვინ ამბობს რა არის ობიექტურობა? ოკეი? და ნელ-ნელა მე შემოვიტან ამას რაღაცა სქემატურობას და გავშლი აი ამ საკითხზე ესეთნაირად. რომ ერთის მხრივ აქ გავუსვავ ხას ეს ასე ვთქვათ, ფრაზა მაინც დავწერე რაღაცა დაგყურებდეს, ასე ვთქვათ, ზემოდან, იმიტომ რომ ეს არის თვითონ აკოდა გავს ფრაზა, რომელიც ამას რომ მე არ მაქვს სინდისი, მე მაქვს ნერვები და ამ ფრაზასთან მივალთ ძალიან ლოგიკურად. მაგრამ ერთის მხრივ მე მინდა შემოგთავაზოთ ესეთი ხედვა, რომ აქ არის ორი დიდი კონფლიქტი. უბრალოდ ერთი დიდი კონფლიქტი ორ მხარეს შორის. ერთი მხარე იძახის, რომ ობიექტურობა არსებობს, მეორე მხარე იძახის, რომ ობიექტურობა არსებობს, არ არსებობს მხოლოდ ფარდობითობა. ეს არის ომი აბსოლუტსა და ფარდობით შორის. ეს არის ორ მსოფლმხედველობას შორის კონფლიქტი. მე გავბედავ ჩემს სუბიექტურ აზრს ვიტყვი, ნებისმიერი კონფლიქტი, რომელიც თქვენს გარშემო გინახიათ, დაწყებული სამზარეულოში, თებში როგორ იდოს, დამთავრებული, არ ვიცი მე, უზარმაზარ გეოპოლიტიკურ ომებამდე, ყველაფერი დაიყვანება ერთ აზრზე, რომ ობიექტურობა ესეთი არის თუ ისეთი არის და ვინ როგორ ამბობს, და იქ სადაც იბადება სხვადასხვა ხედვა რაღაცაზე, ერთი ამბობს, რომ არა, ეს ესე უნდა იყოს, მეორე მხარე ამბობს, რატო კაცო ხო შეიძლება რომ იყოს სხვანაირად. კიდე ამერიკა რუსეთის, ესე იგი, დიდი უზარმაზარი ეს კონფლიქტი დააპირისპირეთ ერთმანეთს, კიდე ის რომ აი არ ვიცი, ხა ეს თებში ესე უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს. ჩაიდანი ამ ფორმის უნდა იყოს თუ სტანდარტით სხვა შეიძლება რომ იყოს და ასე შემდეგ. ამიტომ პირველს რასაც დავხატავ აი ამ ჩემს სქემაზე, ეს იქნება ესეთი რაღაცა, რომ აქეთ მხარეს მე მაქვს აბსოლუტი აქეთ მხარეს მე მაქვს ფარდობითობა. ესე იგი მოკლე აბრევიატურებს შემოვიდა. იდეა გასაგებია, ხო? ერთს ჯერა რომ ეს მოცემულია. ჩემთვის ძალიან კარგი ხატება ამის კონფლიქტის ეს არის 17 მაისი. როდესაც ერთმანეთს ეჯახება ორი საერთოდ საწინააღმდეგო მსოფლმხედველობა, LGBT-ს თემი ერთ მხარეს, მეორე მხარეს რაღაცა მართლმადიდებლური თემი, რომელსაც აქვს ესეთი პოზიცია, რომ რა თქმა უნდა მორალი აბსოლუტური არის. და საწერია წმინდა წერილში წერია. რა ქვია? აი სოდომის და გომორის ცოდვა ქვია ამას. და აქედან გამომდინარე, ვინ ხარ შენ რომ აი აქ რამენაირად აპროტესტებ ამას, ან თუნდაც გამოდიხარ და ამას დემონსტრირებას უკეთებ და ვიღაცა გადაყავს შენ შკუაზე. ეს ფაქტიურად ღმერთის მიერ ნათქვამი სიტყვა არის, მოცემულია დასვი წერტილი მანდ. მაგრამ რას ამბობს მეორე მხარე? მეორე მხარე ამბობს ეგეთ რაღაცას, რომ სამყაროში არ არის აბსოლუტი. რო ჩვენ უნდა შევთანხმდოთ, რომ სამყარო არის ფარდობითი, რა თქმა უნდა ჩვენ ყველას გვაქვს უფლებები, ეს არის თავისუფლების ელემენტი და რა თქმა უნდა ეს თავისუფლების ელემენტი ჩერდება იქ, სადაც შენი თავისუფლება იწყება. ამიტომ მე მაქვს უფლება, რაც მინდა გავაკეთო ის იმ გამოკეტილ ოთახში, სადაც მე გამოკეთო, თუ მე სხვა მეზობელს არ ვაწუხებ. ამიტომ მორალი გეხვეწებით რა, დაიტოვეთ თქვენთვის. ოკეი? ეს არის ფარდობითობის ელემენტი. ფლაგმანი, რომელიც უკავია, ესე იგი, აი ამ რაღაცა ფარდობითობას, ეს არის თავისუფლება. და ის, რაც საპირწონედ გვხვდება, აქეთ მხარეს ეს არის
ეს არის ავტორიტეტი. რატო? ვინ ამბობს იმას, რომ აბსოლუტი არის? მომენტალურად ჩემო ავტორიტეტი. ვინ არის ავტორიტეტი? რა ვინც გინდათ იყოს? ოღონდ მე არა. მამა, თამადა, პრეზიდენტი, მოძღვარი, რა ვიცი მე, ხედართ მთავარი, ხევისბერი გოჩა, ვინც გინდა. ვიღაცამ თქვა და ესია მორჩა. და აქ ყოველთვის საპირწონე იბადება, რომელიც ამბობს, რომ მერე რა. თქვა, მერე რა. და საინტერესო არის ის, რომ პერსპექტივაში რომ შევხედოთ ამას რაღაცა დროითი რაღაცა ელემენტი რომ გავწელოთ, რომელიც აი დაბადებიდან სიკვდილამდე რომ შევხედოთ. ჩვენ ვიბადებით ძალიან საინტერესოდ ვიბადებით რაღაცა უკვე მოცემულ გარემოში, სადღაც რომელიღაცა ოჯახში, ვიღაც მშობლების ასე იგი სახლში, რაღაც გარემოში და თვალებს ვაღელთ თუ არა, სანამ აზროვნება იწყება, მოდის პერსეფციები ამ თვალებში, რომ რაღაცის ფერია, რა ვიცი მე სადღაც საბურთალოზე ვარ, სადღაც თბილისში, რაღაცა ქართული ენა, რაღაცა ჯანდაბა მესმის ყურში და მე ვარ და ვიღაცები მარქმევენ რომ ქვია ანდრო. და მანამდე თავი იქნება არ მინდა რომ ერქვას ანდრო, მაგრამ ვინ გეკითხება შენ? ანუ შენ შედიხარ უკვე მოცემულ რეალობაში, მოცემულ კონტექსტში, მოცემულ რაღაცა ჯანდაბაში და პირდაპირ გადებენ თავზე ამ რაღაცა ავტორიტეტის მიერ მოტანილ აბსოლუტებს. შენ გნათლავენ კიდევაც ისე რომ აწი გეკითხებიან ვინ ხარ შენ და რა გინდა. და არც ენასაც იმ კულტურულ, ასე ვთქვათ, სუბკულტურულ გარემოში შენ უკვე თავისთავად მოცემული მონახარ. მერე გადის დრო, წლები შენ იწყებ რაღაცა აზროვნებას, შენ გეძლევა მეხსიერება, შენ გეძლევა უნარი რომ რაღაცეები შეადარო ერთი მეორეს. შენი სული წარდგება ისეთი რაღაცების პერიპეტიების წინაშე, რომ შენ უნდა დასვა ეგზისტენციალური კითხვები, რომ მოიცა კაცო, ის უნდა განაზოგადო რაღაც, ხო? აი, ალუდა ქეთელაური როგორც ვარ სიტყვა, ესე იგი საკითხს, რომ მე კი მომყვება ეს თანდაყოლილი რაღაცა ცნებები, თუნდაც ვაჟკაცობის ცნება. მაგრამ ეს ვაჟკაცობა განაზოგადე შენ და აწიე იდეათა სამყარომდე. ეს არ არის მარტო შენი სოფელში არსებული კონტექსტუალური ვაჟკაცობა, რომ რაც მაგრები ვართ ქართველები ვართ, ან რაც მაგრები ვართ მარტო ჩვენა ვართ და რაღაცა სისხლის ელემენტი. და როგორც კი აწევ ამას ზედა დონეზე, მაშინ იქ ზედა დონეები მოგთხოვე, რომ შენ უნდა დატოვო ის რაღაცა შენი მიკუთვნებულობა. ანუ შენ უნდა დაიტოვო მარტო ვაჟკაცობა როგორც ასეთი განზოგადოებული. და მე ამას რომ განაზოგადებ, მე ხვდები რომ ვიღაცა რომ დაინახავ, ვიღაცა სხვა გადამთიელისთან შენი მტრის საქციელს რომ თურმე ვაჟკაცობა მასაც აქვს, უკვე შენ გაქვს კონფლიქტი. შენ გაქვს კონფლიქტი იმაზე რომ მოიცა ეხლა ჩემი აბსოლუტი არის მართალი თუ ის განცდა და ის ცინცხალი რაღაცა ელემენტი რომელსაც ხედავ რომ ისიც ვაჟკაცი ყოფილა და აქ შენ მოგიწევს არჩევანის აღება, ხელი უნდა მოჭრა თუ არ მოჭრა. და ეს ადამიანი ამბობს რომ იცი რა არის მოკვდა ჩემი ავტორიტეტი. შენ კლავ ამ ავტორიტეტს. ანუ ის აბსოლუტი, რომელიც გამოდის და ემანირებს გარკვეულად რაღაც ავტორიტეტის ვარიანტში, შენ გიწევს ამ ავტორიტეტის მოკლა. ეს არის წერტილი, რომელსაც ავიცი მე ნიჩი ახმოვანებს, რომ ღმერთი მოკვდა. ეს არის ელემენტი, როდესაც თქვენი შვილი იზრდება და გეუბნება, რომ აუ ნუ გამიხურე ხალო. იმიტომ რომ მასში იბადება თავისუფალი ნება და ამ თავისუფალ ნებას არ მოსწონს როგორ ალაგია თეფშების სამზარეულოში. რანაირადაც არ უნდა დაალაგოთ თეფშების სამზარეულოში, ამას არ მოეწონება. ამას ექნება პროტესტი, იმიტომ რომ თავისუფალი ნება ვეღარ ეტევა იმ ჩვეულებრივ ჭურჭელში, რომელსაც შენ როგორც მოცემულობა რატომღაც მიეცი ასეთად და ის ყოველთვის ეცდება რომ დაიმკვიდროს თავი. და ყველა მშობელმა გულის სიღრმეში იცის ერთი რაღაცა. თუ არ ეცდება, მაშინ თლად უარესი კიდევ მისთვის. მაშინ თითქოს და ის პიროვნება თუ არ ყალიბდება. ამიტომ ეს თავისუფალი ელემენტი უნდა შედგეს. ხაშე ძალიან ხშირად როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, ესე შეცვლუნებული სახეებს ხედავ ხოლმე, რომელიც მოიცა არ შეიძლება რომ ადამიანი განვითარდეს და შედგეს პიროვნებად ისე რომ მშობელთან კონფლიქტი არ ქონდეს. ეს არის რაღაცა ილუზორული ქართული იდეა, რომელთაც გვინდა რომ პირდაპირ აი ამ რაღაცა ოიდიპოს ცოდვას აუცდეთ და პირდაპირ შევიდეთ ესე იგი 60-ში. მაგრამ ეს ოიდიპოსიც ამს არა, შენ თუ გინდა რომ დაინახო, უნდა დაბრმავდე. შენ უნდა რაღაცნაირად გამოხვიდე იმ ჭიდილიდან, რომელიც მოცემულობით როგორც ინერციით გეძლევა თუ არა და შენ ხარ მონა. ეს არის აუცილებლობა, ეს არის რაღაც აი ძეცდომილის აუცილებლობა, რომელიც უნდა მამას უნდა უთხრეს, რომ წადი და თავი დამანებე რა, აი მე დაგანებებ თავს. მომეცი ჩემი წილი რაღაცა ნაბადი და წავედი ახლა მე აქედან.
და ის დაბრუნდება თუ არ დაბრუნდება, ეს იმ მამამ არ წავს საკითხს, მაგრამ მისი ვალია რო თქვას, რომ აჰა, შენი წილი და წადი და ესე იგი შენ გეძლევა თავისუფლება. ამ თავისუფალი ელემენტის გარეშე ის მამა იტყვის მეორე შვილზე, ანუ ამის ძმაზე, რომ ეს კი იყო აქაო, მაგრამ ეს სულ მკვდარი იყო და ეს კი მოკვდა, მაგრამ თავიდან დაიბადა. და ეს არის აუცილებელი ელემენტი, რომელიც რომ დავუკვირდეთ ახლა აქ, რატომ ხდება ეს გრძელი ხაზი? იმიტომ ხდება, რომ აბსოლუტი ჭვრეტა პირდაპირ არ მოსულა. პირდაპირ მე რო ვუყურებდი აბსოლუტს და რაც მე მასწავლეს პირდაპირ რომ გავიგო, ვერ ხდება. მე შემიძლია დავიზეპირო, მე შემიძლია როგორც მონა დავუდგე, ვიყო მორჩილი და რა ვიცი მე ჯანდება, მაგრამ გავიგო, ეგ უკვე სულ სხვა აქტი არის. იმისთვის რომ გავიგო, მე აზროვნება უნდა გავბედო. მე კითხვის დასმა უნდა გავბედო. მე უნდა გავბედო ის, რომ იქნება სხვანაირად არის. იქნება ეს წყვილი წელი. იქნება აბა მოდი სხვა რაღაცები წავიკითხოთ. არა მარტო რელიგიურ კონტექსტს კითხულობ, ხო? ანუ ეს ყველაფერთან მიმართებაში არის. აი, არ ვიცი, მე მახსოვს ჩემს ინტიმურ განსაზღვრებას და პირველად რომ მოვხდი უცხოეთში, დედა ესე იგი ყველაფერის თავიდან ესე იგი დავალად. ესე იგი მაშინ მივხვდი რამდენი რაღაცა მქონდა ინერციით. საჭმელს ჭამდი, რატო ჭამ ამას კაცო ჭამე, არა სულგონი უნდა იყოს მაინც და მაინც და ეს ფრანგები რო ჭამდნენ ამ რაღაცა პატარა ნაჭერ ყველს, რომელსაც დაადებდნენ ზემოდან ზეთისხილის ერთ რაღაცა იმას და ამაზე რო შეჭამდნენ, ახლა ქართულად ხო დასწინე რა უბედურება, მაგრამ მე ხვდები რომ ბიჭო რაღაც კომბინაცია აქვს. მე ის ფრანგი გეტყვის რომ ოხ ამას უხდება ის ღვინო. რას მე ტიპები ახლა შენ დაასხავს, მაგრამ მე ხვდები რომ ის იმ ღვინოსაც დაასხავს ძალიან ცოტას სპეციალურად რაღაცა იმას ესე რაღაცა კომბინაციას გაკეთებს და მე ხვდები რომ ამას მთელი სტრუქტურა აქვს ესთეტიკის. რომელსაც შენ არ ყოფილხარ მანამდე, მაგრამ თუ შეხვალ ესე ნელა მიეკარები, შენ აღმოაჩენ რომ თურმე გაქვს უნარი რომ გაიგო. ეს არის ძალიან საინტერესო რაღაცა, იმიტომ რომ გულწრფელები რო ვიყოთ, წესით ვერ უნდა გავიგო. ესეც ფილოსოფიური კითხვა არის, რომ რა მაძლებინებს მე იმას, რომ ფრანგული გავიგო? მე ხო მარტო საქართველოს შვილი ვარ. მე ხო 30 წლის განმავლობაში თუ რა ვიცი, ამდენი წლის ვიყავ, მაშინ 28 წლის ვიყავ, რომ წავედი მაშინ სასწავლებლად. მე ხო სულ ქართული ბაგაჟი მქონდა ყველაფერი და წესით ქართული ხალხური სიმღერის იქითკენ ყველაფერი არ უნდა მომწონდეს, იმიტომ რომ აი ამ მოცემულობაში ვარ. მაგრამ თითქოს და შენს თავში რაღაცა შენზე მეტია, რომელიც გებულობს იმას, რომელიც ფორმით შენაირი არ არის. და ამის მერე ვეღარ ახარ იმ აბსოლუტს ჩაფრენილი, რომელიც თანდაყოლილი მოგზდევს, რომელიც გამოგიტენეს, რომ გინდა თუ არა ესეთი უნდა იყოს, იმიტომ რომ მოგწონს და რა ქნა. ნოსტალგია. არა, ნოსტალგია ცალკე თემა არის, სხვა შორის მე მოგწონს, მაგრამ გიზიდავს მაინც ახლა. ხო და უამრავ кейს გეტყვით, როდესაც შეიძლება არ გიზიდავს კიდევაც. აი უამრავ кейს გეტყვით. უიმე, აი მე პირდაპირ ავდექი და ჩამოვწერე ესეთი რაღაცა გრძელი ბულეტ სტეიტმენტებს რო ვეძახით, ხო რაღაც ჩამო. აი ქართული თვისებებიდან რას წავშლიდი და რას დავიტოვებდი, როგორც აი სამარადისო რაღაცა. აი მე მახსოვს იქიდან რომ ჩამოვედი, სულ გადავამოწმე ეს ჩემი დამოკიდებულება ქართულ კულტურასთან. აი ისეთი რაღაცები წამოვიდა ზედაპლანზე, რამაც ამატირა. აი მაგალითად ჭადრის ხეები. აი რომელსაც ვერ აღვიქვავდი ვერანაირად და ვაიმე საფრანგეთის მერე ჭადრის ხე როგორი კეთილები არიან და აი ხო ხდებით აი ძალიან ინტიმურ რაღაცას ხვები. მაგრამ ეს გრძნობა, იქ რაღაც აი უამრავი ნიუანსი, მაგალითად აი მეზობლის მიმართ დამოკიდებულება, რომელიც იქ სულ სხვა არის. მაგრამ საფრანგეთში ხო საფრანგეთში იცით რა არის სადარბაზოებში არის ისეთი დალაგებული, რომ ბოდეში და ნასკებით დადიხართ. ეხლა აქაც ალაგებელი. ვაიმე, ნუ ეგ ხოაზე ხართ, ესე იგი მე ვსაუბრობ 2001 წელს, ეხაც კარგი დასალაგებელი არის ჩემი სადარბაზო, მაგრამ ხო ხდებით რაზე მაქვს საუბარი. ანუ არის ელემენტი, როდესაც შენ რო გამოდიხარ შენი აი ამ რაღაცა იმიდან. შენ წინ იშლება მთელი სამყარო და შენ უკვე ვეღარ ხარ ჩაფრენილი მარტო იმ აბსოლუტურ, ასე ვთქვათ, თანდაყოლილ პრინციპებს, რომლითაც გაიზარდე. და შენ გიწევს რომ განთავისუფლდე. რა თქმა უნდა, ეს თავისუფლება გადაგააზრებინებს რაღაცას, მაგრამ სად გახვალ ჯერ კაცმა არ იცის. მაგრამ ამ მომენტში შენ ამბობ რომ იცი რა არის, ყველაფერი მოსულა. ამ ქალაქში ყველაფერი მოსულა და ახლობთ აი ამ ლექსის ფრაზას გულში ამღერებ და შენ ამბობ რომ აი თუ კი რამე კანონი არსებობს, მომიტანეთ და თქვენს თვალწინ დავხევ, იმიტომ რომ უაზრობაა, ყველაფერი კანონი, იმიტომ რომ კანონი თავისთავად არის უაზრობა, ეს არის კაცის მოგონილი რაღაცა უბედურება, ქართულ კულტურას ეს ამბავი ესმის გადასარევად, იმიტომ რომ ქართული კულტურა ამბობს, რომ გალსტუკი პრავადნიკსაც უკეთია მთავარი გაგება. ხო, ანუ ეს ანტაგონისტური დამოკიდებულება რას ნიშნავს კაცის მიერ მოგონილი კანონი? ხო, ეს არ არის მარტო უზრდელობა, ეს არ არის მარტო უწესობა, ეს არის აბსოლუტის აღიარება და თუ აბსოლუტს ვაღიარებ,
მაშინ ისეთი თემა არის, რომ უკვე კაცის მოგონილი არ მაინტერესებს. იმიტომ რომ ნებისმიერი პოლიციელის, კანონის, პარლამენტის მიერ მოტანილი, კაცის მიერ მოტანილი და რა ფასი აქვს იმას. მარადიულობასთან წილნაყარი არ არის. ხსოვებით ხო? ეს არის ძალიან ძაფით დაკავშირებული რაღაცა. ხო? სათღირძელოებსაც რომ ამოფა იმას ჩაჯენილი უნდა იყოს, თავისუფალი, აი ახალგაზრდებს აქვს სხვათაშორის ეს მომენტი, რომ მოდი რა ხა ნელ-ნელა გამოვიდეთ, რა ხა სხვანაირად ავთქვათ ხა ეს ადღირძელობა. არ გვინდა ეს აუცილებლად ის წყობაში რომ ჩაჯდეს, მოდი უფრო მეტი თავისუფლება იყოს, ისე თქვა, ცოტა ჯაზური ელემენტი შემოდის, უფრო ვბედავთ უკვე რაღაცა ფორმების მომენტს. შინაარსები გვიკავი აქ, მაგრამ აი რაღაცა ელემენტები შემოდის. და ჩემთვის ვეკითხები ეს რაღაცას, რომ აი ის ვისაც სჯერა, რომ სამყარო არის თავისუფლება. რომელიც პროტესტში უდგება აბსოლუტს. აი განიცადეთ ახლა თქვენი თავი, რომ თქვენ გეზიზღებათ ყველაფერი, რაც არის აბსოლუტური. მუსიკას როგორ დაწერდით? ჩემს ელ მეგობრებს არ ვეკითხები, იმიტომ რომ ამაზე ბევრი გვისაუბრა. როგორ დაწერდით მუსიკას, რომელიც ეწინააღმდეგება ყველა მუსიკალურ თეორიას, რომელიც მანამდე არსებობდა. მუსიკა, რომელსაც არ აქვს მუსიკალური თეორია საფუძვლად. ერთმა თქვა, რომ მოდი ეგეთი მუსიკა იყოსო, რომ 12 ნოტიდანო ერთი და იგივე ნოტი არ გავიმეოროთ, სანამ ყველას არ მოვივლითო. რომ არანაირი კანონზომიერება, თითქოს ამას რომ უკვე კანონზომიერება არის, მაგრამ ყველა უფრო ამაზე უარეს და უფრო პრიმიტიულ კანონზომიერებაზე უფრო მაღალი კანონზომიერება. ვიღაცამ თქვა, რომ მოდი იცით რა არის კომპიუტერი მოვიტანოთ და შემთხვევითი რიცხვები ამოვაყრევნოთ, შემთხვევითი რიცხვები გადავყაროთ მე ნოტებში და ის დაუკრათ. და ერთმა ჭკვიანმა კაცმა გამოვიდა და თქვა, რომ მოდი ვაფშე მე გამოვალ და 4 წუთი და 33 წამი ერთ ვართ არ მივეკარები ინსტრუმენტს. და ვინა თქვა, რომ ეგეც მუსიკა არ არის. მხატვრობაში რას იზავდით? თუ კი ანალოგიური გწამთ. თუ კი ვერ იტანთ ვერანაირ მოცემულ ვიღაცა ავტორიტეტის მიერ რაღაცა უკვე ნათქვამს. არც კითხულობს შიგნით რა წერია. უკვე გეზიზღებათ. იმიტომ რომ ვიღაცა ავტორიტეტის ნათქვა მე თავისუფალი სულ ვარ, აი ამის დემონსტრაცია გინდათ. გამოვიდა ერთი კაცი და თქვა, რომ აი თქვენ რომ ხატავთ, თქვენ რომ რაღაცას ამგვანებთ, თქვენ რომ ამ ხატვას სწავლობთ და იქ რაღაცა ფერთა თეორია რო არსებობს და ფორმები და რაღაცები, აი მე შავი კვადრატი დავხატე, ყველამ შეგიძლიათ დახატოთ, რატომაც არა. ვინ თქვა, რომ ეს ხელოვნება არ არის? ან როგორ მოიქცეოდით და ნებისმიერი რაღაცა შეიძლება თქვათ რაღაც. და უცებ მივადგებით ესეთ იდეას, რომ სამართალი რა არის? და როგორ ნაწარმოებს დაწერდით თუ კი თქვენ იტყოდით, რომ და ვინ თქვა, რომ სამართალი რამე არის? მე ვიტყოდი, რომ ვიღაცა მოვიდოდა და დაწერდა ეგეთ რაღაცას, რომ ერთ ისტორიას მოყვებოდა, სადაც ამ ისტორიაში რაღაცა გაურკვეველი რაღაცა მოვლენა მოხდებოდა. არ ყვი ეხლა შენ სიმართლე სად არის? აი ვის შეიძლება კითხო, ვის შეიძლება ენდო რაღაცა ისტორიაში როგორ მოხდა ეს ისტორია? იმნაირად თუ ამნაირად? ვიღაცა მოწმეები არიან. ერთი ვარიანტი არის, რომ მოდი თვითონ ამ კაცმა თქვას, ვინც ჩაიდინა ეს რაღაცა. ის ადამიანი თავის ვერსიას ამბობს, რომ აი ესე მოხდა, იმიტომ რომ მე ვამბობ, რომ ესე მოხდა, ეს მე თვითონ ეს ვქენი რაღაცები. კარგი, ეს ასე ვთქვათ, მოძალადებს ვკითხეთ. ეხლა მსხვერპლს ვკითხოთ. იმის თვალიდან დანახული როგორ არის ეს მაგიდა? მსხვერპლმა მოყვა, რომ მოიცა ერთ წამით მასე კი არ იყოს, სხვანაირად იყო. ვაიმე? ამათ შორის უკვე განსხვავება არის. კიდევ ვის შეიძლება რომ ვკითხოთ? მოდი ნეიტრალურ ადამიანს ვკითხოთ. აი ვიღაცა მეტყევეს ვკითხოთ. რომელმაც უბრალოდ გაიარა აქ. უიმე მეტყევემ კიდე რაღაც თავის რაღაცა კონტექსტში რაღაცა მოყვა. მოდი ვინმე ბრძენს ვკითხოთ. აი ვიღაცა მოხუცი ბრძენი არის და იმან რაიც მაინც ძველი წიგნებით გაზრდილი არის, პიპინი ასე არ იყოს. ხო? მოდი ჩემს გულს ვკითხო, ან ვიღაცა იყოს ქალი დედა რომელიც მოდის აქ. და მივადგებით იმას, რომ კი მაგრამ სად არის ობიექტურობა და აი ობიექტურობა მხოლოდ იმ გარდაცვლილმა იცოდა და რაღაცა ტექნიკა მოვძებნეთ, ვიღაცა ესე იგი ის მოვიყვანეთ, რა ქვია, ნათელმხილველი მოვიყვანეთ და იმანაც გაახმოვანა ეს ვიღაცა გარდაცვლილი ადამიანის ესე იგი ხმა და ისიც დავსვით და დავდევით ეს 7 ვერსია წინ, ასე ვთქვათ, მაგიდასთან და ვუყურებთ ამ 7 ვერსიას და მიდი და გაიგე, ახლა შენ სად არის სიმართლე. იქიდან შეხედავ, აქ რაღაცა თითქოს და მები არის, რაღაცა თითქოს და კავშირები არის. მაგრამ რამდენი ჩართავ ლოგიკას იმდენი მიხვდები რომ შარში ხარ. იმიტომ რომ პირდაპირ წტომა ობიექტურობასთან არ აგაქვს და შენც კიდე გიხარია რომ ამ ნაწარმოებს წერ, იმიტომ რომ შენ ამტკიცებ რომ ობიექტურობა არც არსებობს. და ყველაფერი კონტექსტუალური არის.
ძალიან ცუდი რამე უნდა ვთქვა კიდევ ახლა აქ ერთი. აი მე და თქვენ რო გჯეროდეს რომ ობიექტურობა არ არსებობს, ჩვენი კონფლიქტი გადაიზრდება ისეთ რაღაცაში, რომ აბა როგორ უნდა გადავწყვიტოთ რაღაცა საქმე. არც თქვენ გჯერათ რომ ობიექტურობა არსებობს, არც მე მჯერა რომ ობიექტურობა არსებობს. მაშინ თქვენ მეტყვით რომ მე შენზე უფრო ძლიერი ვარ, მაო დამიჯერე. მე ვიტყვი რომ ძლიერზე ძლიერი, მოდი სადაც სუსტია იქ გაწყვეს და შევერკინებით ერთმანეთს და დავწყებთ ერთმანეთს, ვინც მოიგებს, მოიგებს. მაგრამ სულ სხვანაირად არის საქმე თუ კი მე და თქვენ მაგალითად ვსაუბრობთ იმაზე, რომ კი გვაქვს კონფლიქტი, მაგრამ იმ თავითვე ვაღიარებთ რომ ობიექტურობა არსებობს. მაშინ მე ვიტყვი, იცით რა არის, მე არ ვიცი შეიძლება მართალი არ ვიყო, მაგრამ მე მგონია რომ ეს მაგი და აქ არის აი ესე გამოიყურება და თქვენ მეტყვით თქვენს პერსპექტივას. და ჩვენ არ მოგვერიდება რომ სიამოვნებით კიდე მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეშვიდეს დაუძახოთ, რომელიც ის რომ იქნება გითხრათ ხალხო ეს მაგი და როგორია, რომ გავიგოთ მაგი და როგორი არის. თქვენი არ ვიცი როგორ, მაგრამ ჩემს გარშემო ესეთი ხალხი რომელსაც აღიარების უნარი გააჩნია, რომ უბრალოდ ობიექტურობა აღიაროს, არა იმიტომ რომ რაღაცა რელიგიურ კონტექსტში გავიდეს, არამედ თავის ინტიმურ საუბარში შიგნით თავის თავთან თქვას რომ ობიექტურობა არსებობს და ვინ ვარ მე, მოდი გავარკვი ობიექტურობა რა არის. იმდანაც ცოტარია ესეთი ხალხი, რომ არ ვიცი, მე სანთლის აძებარი არის. და ამ ხალხთან კონფლიქტიც კი სიამოვნება არის. იმიტომ რომ ამ ხალხთან მტრობა ვერ არის. მტრობას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ნებისმიერი თემა, რომელიც შეიძლება იყოს საკამათო თემა, პირველი იხევს უკან დამოს, რომ რა ვიცი მე ესე მგონია და შე როგორ ფიქრობ. სულ სხვა ისტორია არის იმ ხალხთან, ვინც მეჩხუბება იმაზე, რომ სულ არ აინტერესებს ობიექტურობა როგორი არის და მას უნდა ტერიტორიის აღება. რაც უფრო ტერიტორიას მეც აიღებს, ამერიკული თუ ინგლისური ფრაზა არსებობს, success gives me the right, რომელიც ამბობს, რომ ახლა მე მეტი ტერიტორია ავიღე, ესე იგი მე მყოფილ ვარ მართალი. პრობლემა იწყება იმით, რომ კაციშვილი არ არის აქ ობიექტურობის თქველი. ის ღმერთმა უკვე გადაჭრა ის რაღაცა არხი, რომელიც ქონდა, ის უკვე გვემალება თავად ობიექტურობა და ჩვენი გასარკვევი არის. ეხლა სად არის ობიექტურობა? ღმერთს ვერ ვეკითხებით, ის არ ჩამოდის აქ. და რახან ეს ღმერთი არ ჩამოდის აქ, მაშინ ჩვენ უკვე ვართ ფარდობითობაში და ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ კონტრაქტმა უნდა გადაწყვიტოს ეს ამბავი. The jankers went home.